დრომ ერთი სევდაც არ შემარჩინა. ღმერთმა ასეთი რად გამაჩინა? დრომ ერთი დარდიც არ მაპატია, ან ეს ფიქრები ზად დაატია. ვერა გავიგე ბედის ბორბალი, ჩემთვის უკუღმა რატომ ტრიალებს? დრო ისეც წაშლის ჩემსა ნაკვალებს, დრო ოდეს ყველას გაგვატიალებს. მე ამ ცხოვრების ჭიდილთან ბოლოს დავრჩი მარტოკა, დავრჩი ეული. არ ვის ვეგონო ან ღვინით მთვრალი, ან და უარესი გადარეული. არც ერთი ვარ და არცა მეორე. ერთი უბრალო ვარ მომაკვდავი. მინდა ვიცხოვრო ისე ამ ქვეყნად, რომ შეგახსენოთ შემდეგაც თავი. დრომ ერთი დარდიც არ შემარჩინა, სულ ნაოჭებად გულზე მატყვია. ვეღარ გავუგი ან რას მერჩოდა, რატომ ჩამაცვა სევდის მანტია. ამდენი სითბო მწუხარებასთან, ან გულში ერთად სად დაატია. ისე გავიდა ცხოვრება, თითქოს ზღაპარი იყო ან და მარტია. ნუთუ ბევრს ვითხოვ ცხოვრებისაგან. ბევრი არა რა მაქვს, რა მაბადია. კეთილი გული, რომელიც მუდამ სიყვარულით და რწმენით ანთია. ვისთვისაც მისი ლამაზი ერი არის მთავარი მისი ხატია, რომლის წარსული და მომავალი ჩემს ოცნებებში დამიხატია. და ეკლესიის წმინდა კუთხეში ყველა სანთელი მისთვის ანთია. აი რაზეა ჩემი ფიქრები, ესაა ჩემი დიდი დარდია. დრომ ერთი სევდაც არ შემარჩინა, დრომ ეს ფიქრები არ მაპატია..